Ბელორუსში კვლავ დაძაბული ვითარება არჩევნების შემდეგ ასობით დემონსტრანტთან ერთად პრეზიდენტობის 7 კანდიდატი დააკავეს, მათ შორის არის ვლადიმერ ნეკლიაევი. Ის ოპოზიციის მიტინგის დაშლის დროს წემეს პრეზიდენტობის კანდიდატი საავადმყოფოში გადაიყვანეს, საიდანაც ის სამართალდამცველებმა წაიყვანეს. ნეკლიაევის მეუღლე მისი ადგილსამყოფელი შესახებ ამდრომდე არაფერი იცის. Olga Nekliaeva, Missy Meuglis, Belorussis, Saprezidento, Archevneb Shimonatsile Kandidatis, Vladimir Nekliaevis, Adgilsam Kopeli, Shesaheb Araperitsis. Vladimir Nekliaevi, Orshabats, Opozitsiis, Demonstratsiis, Darbevisas, Spetsrazmis Tanamshromlebmas Semes, Dashavebuli Kandidatis, Savadmqoposhi Gadaiqvanes, Mogvianebit ki Nekliaevi, Savadmqopodan Samartaldamtsvelebma Tsaiqvanes. წარმოდგენა არ მაქვს, როგორ შეეძლოთ ადამიანი რეანიმაციის პალატიდან მეუღლის თვალწინ წაეყვანათ. შველას ვითხოვდი და ვყიროდი, მაგრამ დასახმარებლად არავინ მოსულა, არც სამედიცინო პერსონალი და არც დაცვის თანამშრომლები. Olga Nekliaevi აცხადებს, რომ ოფიციალურ პირებთან ამაოდ ცდილობს გაარკვიოს, თუ სად გაუჩინარდა მისი მეუღლე. Advokatებთან ერთად ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ადგილობრივ განყოფილებას მიუმართა. Დაუკავშირდი ასევე სამინისტროსა და გენერალურ პროკურატურასაც. Ყველგან ერთსა და იმავეს მიპასუხობენ, რომ ნეკლაევის შესახებ არაფერი იციან. დაპატიმრებულთა შორისაა პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატი ანდრეი სანიკოვიც. Sanikovis მეუღლე ჟურნალისტი ირინა ხალიფი ეხო მასკვის პირდაპირ ეთერში ავტომობილიდან იმ დროს ჩაერთო, როდესაც მეუღლესთან ერთად საავადმყოფოში მიდიოდა. ხალიფი რადიოს პირდაპირ ეთერში საუბრობდა, თუ როგორ დაესხა თავს სპეცრაზმი მინსკის მოედანზე შეკრებილ დემონსტრანტებს. Პირდაპირ ეთერის მიმდინარეობისას საავადმყოფოში მიმავალი ხალიფის ავტომობილი სამართალდამცველებმა გააჩერეს. Sanikovis ჟურნალისტ მეუღლეს პირდაპირ ეთერი არ გაუწყვეტია და კვლავ განაგრძო იმის აღწერა, თუ როგორ გადმოჰყავდა სპეცრაზმს ის და მისი მეუღლე მანქანიდან და ფიზიკურად უსწორდებოდნენ. 19 დეკემბერს მინსკში საპრეზიდენტო არჩევნების დასრულების შემდეგ ოპოზიციონერთა საპროტესტო გამოსვლის დროს სპეცრაზმმა ასობით დემონსტრანტთან ერთად არჩევნებში მონაწილე 7 კანდიდატიც დააპატიმრა. Ქვეყნის პროკურატურის განცხადებით დემონსტრაციის დროს დაკავებულ ზოგიერთ ლიდერს 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.